სიამოვნებით გვინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი ერთგული სტუმარი და უკვე მეგობარი შეიძლება უწოდოთ, რისთვისაც მას დიდი მადლობა უნდა გადაუხადოთ. საბურთალოს მაცხოვრის ამაღლების სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი კახაბრი გოგოტიშვილი. გილოცავთ, მამაო. გილოცავთ, მეც მოგესალმებით, ვილოცავ ყველას სრულიად საქართველოს თქვენს მაყურებლებს განსაკუთრებით, ვინც დილას იწყებს ჩვენთან ერთად. ძალიან დიდი მადლობა რომ მობრძანდით. ცოცხლით. მამა კახაბერი, დღეს ჩვენ შევახსენეთ ტელემაყურებელს რამდენიმე წუთის, როდესაც მივესალმეთ, რომ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია აღნიშნავს მაცხოვრის წინადაცვეთას, იხსენიებს და ასევე მოიხსენიებს წმინდა ბასილი დიც. ასევე არის ახალი წელიც და გვინდა რომ აი ამ მცირე დროში ყველა საკითხს შევეხოთ. დავიწყოთ მნიშვნელოვანი ცოტა ძნელი იქნება, მაგრამ შევეცდებით. როგორ შევძლებთ მოკლედ? ცოტაოდენ ინფორმაცია ყველაფრის შესახებ თქვა. რაც შეეხება თვითონ წინადაცვეთას აი ამ თემას, ეს გახლავთ ძველი აღთქმის ტრადიცია, აბრაამთან დადებული აღთქმა უფლისა, როდესაც აბრაამს ესაუბრებოდა ღმერთი, რომ მან აღთქმა მიეცა, რომ უნდა დაიცვითოს ყოველმა წულმა, ანუ მამრობითი სქესის ადამიანმა მერვე დღეს, დაბადებიდან მერვე დღეს. და მაცხოვარმაც რა თქმა უნდა, როგორც ესე იგი, დაბადებულმა ებრაულ საზოგადოებაში და ჯულის აღმასრულებელმა, რა თქმა უნდა, ეს წესიც აღასრულა მან თავის თავზე, შეიძლება ესე ითქვას, რომ წინა დაისვა წინადაცვეთის დროს მიენიჭებოდა ადამიანს სახელი. ეს იყო ერთგვარი წინა სახე ნათლისღებისა, როგორც ჩვენთან ადამიანი ერთია რომ იშობა ხორციელად, მერე ხდება მისი სულიერი შობა, ეს არის ნათლისღება და მიენიჭება მას სახელი. სწორედ ამ დღეს ეწოდა ქრისტე, ხო? დიახ, იესო. იესო უკაცრავად. დიახ, იესო ეწოდა სწორედ აი ამ დღეს ქრისტე უკვე ზეწოდებითად არის ესე იგი მხსნელი, გამომხსნელი მაცხოვარი. ასე რომ ეს წესი, რომელიც შესრულდა თავის თავში მოიცავდა არის რაღაცა ჩვენ წესებზე როდესაც ვლაპარაკობთ არის მისი გარეგნული შესრულების ფორმა, რასაც უყურებ გარეგნობით, აი მაგალითად ნათლობის დროს რასაც უყურებთ რომ ადამიანი წყალში უნდა შთაიფლას სამგზის, მაგრამ აღესრულება რაღაცა საიდუმლო შინაგანი. რადგანაც ძველ აღთქმაში ესეთი გამომხსნელი საიდუმლოებები არ არსებობდა, მაგრამ არსებობდა ღვთისმსახურება, არსებობდა სჯული, რომელსაც უნდა დამორჩილებოდა ადამიანი. ამიტომაც იმ შინაგან სამყაროსაც რა თქმა უნდა ქონდა ესეთი შინაგანი თვისებები ამ გარეგნულ მოქმედებებსაც და რა თქმა უნდა ახსნა შინაგანი თვისებებისა ყველაფრისა შეიძლებოდა, მაგრამ საქმე იმაში გახლავთ რომ გამომხსნელობით იმსახურება არ იყო, თქვათ მსხვერპლშეწირვას რომელსაც აღასრულებდნენ, ესეც არ იყო სრულყოფილი, თქვათ ეს წინასახე იყო ეს ყველაფერი. წინადაცვეთა, თორე აღსარების წინასახეც არსებობდა ძველ აღთქმაში, თქვათ იგივე მსხვერპლშეწირვა ჩვენ რომ თქვათ ვეზიარებით დაახლოებით ესეთი წინასახეც არსებობდა, მაგრამ არ იყო სრულყოფილი. ეს ქრისტემ სრულყო ყველაფერი, ნათლისღებით დაწყებული და თქვათ იმ ზიარებით დამთავრებული, რომელიც უმწვერვალესი შეერთება ადამიანისა ღმერთთან, მაგრამ მე მაინც აი ამ შინაგან თვისებებზე მინდა ორიოდე წუთით თქვენი ყურადღება გავამახვილო ჩვენი მსმენელისა, რომ რა არის ეს, რას ნიშნავს, იმიტომ რომ თუ კი ადამიანი მოინათლება, ეს კი არ არის მისთვის გადამრჩენელი. უნდა სწამდეს რომ ნათლობა მისთვის გადამრჩენელი, ამიტომ უნდა მოინათლოს. ანუ გარეგნულად შესრულებული წესი არაფერს არ ნიშნავს ადამიანისთვის. ისე რომ პავლე მოციქული წერს პირდაპირ მერე წინადაცვეთილებაზე ერთი ძალიან დიდი კრება დასჭირდა. მოციქულები შეიკრიბნენ, კრება ჩაატარეს ამის გამო, რომ როდესაც ადამიანები მოდიოდნენ აი პირველი ქრისტიანული თემები იქნებოდა, წინადაცვეთა უნდა ჩაეტარებინათ მათთვის თუ არ უნდა ჩაეტარებინათ. ებრაელები ითხოვდნენ ამას ძალიან მკაცრად, რომ უნდა ჩავატაროთ წინადაცვეთა და შეიკრიბნენ და მოციქულმა იაკობმა ხორციელა ძმა მოფლისამ ამ კრებაზე გადამწყვეტე სიტყვა თქვა იერუსალიმში ძალიან დიდი პატივისცემით და ძალიან დიდი ავტორიტეტით სარგებლობდა მოციქულთა შორის მორწმუნე საზოგადოებაში თავისი მოღვაწეობის გამო ის პირველი მღვდელმთავარია იერუსალიმის სხვათა შორის ახლახან იყო ხსენება კვირას და მან თქვა ესეთი რამ რომ ისეთი სიმძიმე არ უნდა დავადოთ ჩვენ ადამიანებს რომლის ტვირთვად ჩვენ თვითონაც არ შეგვიძლია. ნუ ახლა დასრულ ადამიანს რომ დაავალო ხა ჯერ უნდა მოინათლო მე ანუ საკმარისია მისთვის ნათლობა და საკმარისია იმ ჯულის აღსრულება, რომელიც მოცემულია. არ არის ზედმეტი ტვირთის დადება, მაგრამ რატომ მიეცათ მას ამის კურთხევა? რატომ იყო საერთოდ დავა ამაზე, რომ ეგონათ რომ აუცილებელი იყო მაინც წინადაცვა და პავლე მოციქული ნახეთ რას წერს მთავარი ის კი არ არის თქვათ
აი რაღაც შეფუთულ ტომარაში როგორი ბეჭედია დასმული. თქვათ მეფის ბეჭედი იყოს, შეიძლება დასმული, რომელიც ძალიან ძვირფასია, იცი რომ თავი რა დევს ამ ტომარ. ბეჭედს იმიტომ უსვამენ, რომ რაღაცა ძვირფასი დევს ამ ტომარაში, თქვათ და ამიტომ არის მეფის ბეჭედი დასმული. ესეთი რამ გახლავთ სწორედ წინადაცვეთილება შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ იქ ადამიანის სულზე ესეთი რამ გახლავთ ნათლობა, რომ ადამიანი რომ მოინათლა და მირონი ეცხო, ეს გახლავთ ბეჭედი სულისაწმინდისა. და იმიტომ რომ მასში არის ძვირფასი სული და ეს არის ამ ბეჭდით დაბეჭდილი, თორე ცარიელ ტომარას თუ დაარტყავ ამ ბეჭედს, რომელშიც აქ შეიძლება ითქვას, რომ ადამიანს, რომელიც არ სწამს, არ სჯერა და სულიერად თქვათ მკვდარია, შეიძლება ითქვას ადამიანი, გიგის ბეჭედი გინტყოფილ ამაზე და გინდარა. ბეჭედი ამშვენებს რაღაცა იმ ძვირფას, რომელიც შიგნით დევს. ასე რომ ეს ნებისმიერი გარეგნული მოქმედება ადამიანისა, რომელსაც აღასრულებს, ეხა როგორც არ უნდა მოინათლო, ეს კი არ იქნება მაცხონებელი შენთვის. მაცხონებელი იქნება რწმენა, სარწმუნოება, რომ გწამს, რომ ნათლობა გადამრჩენელია და რომ გწამს არა მარტო სიტყვით აღიარებ ამას, არამედ შენი ცხოვრების წესით ხარ. მასე მონათლულიც ბევრია ჩვენს ქვეყანაში, რა თქმა უნდა, ამიტომ ცხოვრების წესზეა საუბარი. ამიტომ ძალიან ხშირად ჩვენ ამ პრობლემის წინაშე ვდგავართ, რომ ნათლობით ამთავრებენ ადამიანები ეკლესიასთან ურთიერთობას. ნათლობით კი არ მთავრდება, ნათლობით იწყება ეკლესიასთან ურთიერთობა. ეს არის კარი, რომელიცაც შეხვედი ეკლესიაში და აი ახლა უნდა დაიწყო შენ ამ ეკლესიაში ცხოვრება. შიგნით უნდა დაიწყო ცხოვრება, ამაზე ლაპარაკი და ნუ კართან მიხვედი და მორჩა დაამთავრე, ამით ეს არის დანაშაული, ეს პასუხისმგებლობას ანიჭებს ადამიანს. ამას ჯობდა მე მგონი რომ საერთოდ არ მონათლულიყო ხშირ შემთხვევაში, იმიტომ რომ თუ კი მოინათლება და არანაირ სარგო საქმეს არ გააკეთებს იმისთვის რომ თქვა გაამართლოს მან თავისი ეს ნათლობა ძალიან ცუდი. რატომ დაუკავშირე ახლა ეს? იმიტომ რომ წინადაცვეთილებაც ესეთი მსგავსი რამ იყოს. წინადაცვეთილება იყო პირველი ის რომ ესე იგი ადამიანში სული იყო და ის იყო ბეჭედ დადებული ამით რომ თქვა საღვთო ერია ეს ადამიანი როგორც მონათლული ადამიანი საღვთო ერია რო ვამბობ ჩვენ აცხოვნე უფალო ერი შენი აქ ქართველებს კი არ გულისხმობთ ადამიანებს რომლებიც ღვთის ერია და ღვთის ერი იყვნენ ის წინადაცვეთილები ამ შემთხვევაში აღთქმა ჰქონდათ ა ブラ ამთან დადებული რომ ვინც წინა დაიცვეთ და ის ა ブラ ამის შვილად ითვლებოდა სარწმუნოებით ოღონდ იმიტომ რომ ნახეთ როგორ წერია რწმენა ა ブラ ამს ღმერთი და შეერაცხა მას სიმართლეთ და როდის შეერაცხა სიმართლეთ როცა რწმენა ანუ როდესაც ა ブラ ამმა მიიღო ის რაც უფალმა უთხრა ანუ რა საოცარი ამბავი ხა ბასილე დიდძეც მინდა რომ მოროდეს სიტყვით გადავიდე რომ რა არის ადამიანისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ამ ცხოვრებაში რომ მან ისწავლოს ლოცვა და ა ブラ ამმა ღმერთთან ლაპარაკია ლოცვა და ეს შეძლო ა ブラ ამმა და ეს შეძლო ბასილი დიდმა ამიტომაც არის ბასილი დიდი იმიტომ რომ მან იცოდა როგორ უნდა ელოცა ეს საოცარი ამბავია ჩვენ ამას ყველანი უნდა ვცდილობდეთ იმიტომ რომ ლოცვა არ არის ის რომ თქვა წიგნი მაქვს სახლში და დილას-საღამოს ლოცვებს გადავშლი და წავიკითხავ შეიძლება ისე გავიდეს ერთი წელიწადი რომ ყოველ დღე ვკითხულობდი ამ წიგნს და ერთხელაც არ მილოცია ესეთი რამ ხდება ადამიანის ცხოვრებაში შეიძლება წიგნი არ გადაშალო მაგრამ შინაგანად სულ კავშირი გქონდეს და აი ამას მიაღწიეს ამ დიდმა წმინდანებმა და ბასილი დიდმა უმთავრესად ნუ ხა მისი ღვაწლი მართლაც აუწონელია ის წმინდა მამათა შორის აი გამორჩეულად მსოფლიო დიდთა მოძღვარი მსოფლიოს დიდი მოძღვარი ხო არის და მთელი მსოფლიოსთვის არის რა თქმა უნდა იმიტომ რომ ჟულის კანონშიც კი მისი ეპისტოლეებია შესული და არ დარჩენილა სფერო რომ არ შეხებოდეს ნუ ეგზეგეტიკას გულისხმობ ამ ჟულის კანონს ეგზეგეტიკა განმარტებას მოიცავს თქვა აი შესაქმის განმარტება ფსალმუნთა განმარტება ძალიან დიდის 6-თა დღეთა ცნობილია 6-თა დღეთა დიახ ეს განმარტება გახლავთ სამყაროს შექმნისა არის აი ძალიან სერიოზული ნაშრომები თქვათ მწვალებლობათა წინააღმდეგ აი დოგმატური ფორმულები აქვს ფაქტიურად ჩამოყალიბებული ამ ადამიანს თავის შრომებში და მიაღწია ამას რითი თავისი ასკეტური მოღვაწეობით, ლოცვით, განსაკუთრებული ლოცვით და ის იყო ისეთი განათლებული ადამიანი, წარმოიდგინეთ, აი მაშინდელ დროში ხა ისეთ რაღაცებზე მსჯელობს, აი რასაც სწავლობდაო, მისი ცხოვრება სხვათა შორის გრიგოლ ღვთისმეტყველმა აღწერა და ისინი უახლოესი მეგობრები იყვნენ ათენში ერთად სწავლობდნენ. რას თემასაც შეეხებოდა, აი მაგალითად ასტროლოგიას, ფილოსოფიას რიტორიკას რომელ თემასაც შეეხებოდა ისე საფუძვლიანად სწავლობდა რომ გეგონება რომ ამას უნდა მიუძღვნას თავისი თავიო და არ დარჩებოდა არაფერი შეუსწავლელი ანუ აბსოლუტურად ყველაფერს ესე რაღაცა ზერელი არ იყო რომ ცოტა გაიგო და ეს ცოტა საკმარისი არა საფუძვლიანად სწავლობდა ყველაფერს ამიტომ იმ სამყაროს შექმნაზე როდესაც განმარტებას აკეთებს იქ განიხილავს აი
ბუნების მოვლენებს და ცხოველებსაც იმ დონეზე იცნობს. დიახ, აი რაღაცა აი ანატომია ისე იცის ადამიანისა, კაცისა შესაქმისათვის ვერ დაასრულა მან და დაასრულა მისმა ძმამ გარდაიცვალა სამწუხაროდ ახალგაზრდა ასაკში ბასილი დიდი და მისმა ძმამ გრიგოლ ნოსელმა ასევე ეპისკოპოსმა. მან დაასრულა და ეს საერთოდ ოჯახი ხო საოცრებაა რომ რაღაცა დიახ გრიგოლ ნოსელი ეპისკოპოსი, პეტრე სებასტიელი ეპისკოპოსი, თვითონ ბასილი დიდი კესარია კაბადოკიის მთავარ ეპისკოპოსი, მისი უფროსი ძმა და უკაცრავად მაკრინე ასევე მონოზონი და თეოზვა ასევე მონოზონი. ესენი წმინდანებად არიან შერაცხული, მათი მშობლები ბასილი ერქვა მამას და ემილია დედა წმინდანებად არიან შერაცხულნი და არ ვიცი როგორი ოჯახია წარმოედგინეთ. მოწამეები ყავდათ ბებია და ბაბუა, იმიტომ რომ ქრისტიანობისთვის აწამეს ისინიც და ესენი კარგახანი ოჯახი იმალებოდა დევნაში იყვნენ გარკვეული დრო და ამ სიტუაციაში გაზრდილი მაინც ახერხებს ესეთი განათლების მიღებას, ესეთი ღრმა ანალიზის კეთება რო შეეძლოს ადამიანს, ესეც ხომ რაღაც იშვიათობაა, რომ აი ესე შეისწავლოს და ღრმად გაანალიზოს ყველაფერი, მაგრამ რითი მიაღწია ამ ყველაფერს? ეს არ ყოფილა ადვილი მის ცხოვრებაში. ეს იყო უდიდესი ასკეტური მოღვაწეობის შედეგად მიღწეული, თქვათ, რაღაცა გამონათება, გასხივოსნება, უფლისგან მოცემული რაღაცა, რომ აი ფაქტიურად გამოცხადებითად ეძლეოდა ამ ადამიანს ეს ყველაფერი და რაც თავარია, ლოცვები, რომლებიც მას აქვს დაწერილი დღეს მისი წირვები სრულდება, მისი ხსენება რადგანაც არის, ბასილი დიდის წირვა სრულდება ყველა ეკლესიაში და აი ყველა მღვდელი დამეთანხმება იმ საიდუმლო ლოცვებს მღვდლები, რომლებიცაც კითხულობენ საკურთხეველში, აი ისეთი საოცარი, სათუთი ლოცვა არის, რომ აი რაღაცა განგაწყობს, აგამაღლებს, რაღაცა განგაცდევინებს თითქოს, რომ აი ბასილი დიდთან ერთად ხარო, როგორ ლოცულობს ეს ადამიანი, როგორ ევედრება ღმერთს. საოცარი ზნობაა. ჩვენ სიუჟეტიც გვაქვს ლოცვის შემდეგ, 9 საათიანი ლოცვის შემდეგ წმინდა ბასილი დიდის შესახებ არის იქ უფრო ცლად კიდევ ინფორმაცია მისი ცხოვრების მოღვაწეობის შესახებ, ასევე იმ ტრადიციების შესახებ, რომელიც საქართველოში უკავშირდება მის სახელს, ხალხური ტრადიციების შესახებ. ერთი ეპიზოდი მინდა რომ გავიხსენოთ მისი ცხოვრებიდან. ვიცით ისტორიიდან, რომ მას ძალიან სდევნიდა ხელისუფლება და იმპერატორმა ვალენტიმ გადაწყვიტა მისი სამაგალითოდ დასჯა. და შეუცვალა რომ ჩამოგართვევ ქონებას, გადაგასახლებ წამებითა და სიკვდილით დაგსჯი და რა უპასუხა მსოფლიო მოძღვარმა წმინდა ბასილი დიდმა საინტერესოა. პირველ რიგში უნდა გითხრათ რომ აი მის ცხოვრებასთან დაკავშირებით უნდა გითხრათ რომ ეს ადამიანი განიცდის გამუდმებულ დევნას. ბავშვობაში ხო გეუბნებით რომ ტყეში იმალებოდნენ ფაქტიურად და ისე არის გაზრდილი. დაახლოებით 7 წელიწადი საერთოდ ვერ ბედავდნენ გარეთ გამოსვლას, იმიტომ რომ ესეთ დევნაში იყვნენ და 7 წლის განმავლობაში ხა დამალულ მდგომარეობაში ყოფნა როგორია. ბებია და ბაბუა მოწამეები არიან მისი როგორც უკვე მოგახსენეთ და მთელი ცხოვრება ფაქტიურად ესეთი რამ ათენში რომ ჩავიდა სასწავლებლად ძალიან დაუპირისპირდნენ სომხები. და გრიგოლ ღვთისმეტყველი წერს რომ ესე იგი ისეთი დაპირისპირება თავიდანო მეცო იმათ ხარეს დავდექიო, ისინი მეტნი იყვნენო და თანო ისე არგუმენტირებულად უპირისპირდა, მაგრამ ეს იყო სრულიად მარტო და ისე დამაჯერებლად საუბრობდა, რიტორიკა ძალიან კარგად იცოდა და მეტყველება ჰქონდა თურმე საოცარი და აი მოუგო ფაქტიურად ამ ერთმა ადამიანმა დიდ ბრბოს უკაცრავად ამ საღვთისმეტყველო დავაში და გრიგოლ ღვთისმეტყველად მეცო რა თქმა უნდა სიმართლის მხარეს დავდექიო და დამეგობრდა ის და ბასილი. ანუ იქაც ფაქტიურად რაღაცა დევნა შევიწროება. მერე უკვე როდესაც ჩამოდის თავის მშობლიურ მხარეში და ის ეპისკოპოსად დაადგინეს, ეს დევნა გრძელდება ვიღაცა უცხო კი არ ქრისტიანებისგან არის ეს დევნა. უცხო კი არის დევნის, მწვალებელი ქრისტიანებისგან, რომლებმაც გადაუხვიეს რაღაცა გზას და ბასილი ცდილობს რომ ამხილობს. ეს იმ იმპერატორსაც ეხება რა ამბების მოყოლასაც ეხა ჩვენ ვაპირებთ რომ წარმოიდგინეთ შემოვიდა რაღაც ეს არიანული მწვალებლობა, რომლებიც ამტკიცებენ რომ იყო დრო, როდესაც ქრისტე ესე იგი შობილს უწოდებენ მას შობილს უწოდებენ დროში, რაც იმას ნიშნავს რომ ღმერთი არ არის, მამის თანასწორი არ არის და აი ამ მწვალებლობის წინააღმდეგ ბასილი მოკლედ აი შემართული იბრძვის და ებრძვიან მას სახელმწიფო წარმოდგინე იმპერატორი რომ ყავს დაპირისპირებული და ეპისკოპოსები ძალიან ბევრი რომლებიც მიემხრნენ აი ამ მწვალებლურ
ესე იგი უარყვეს ფაქტიურად რაღაცა ეს მამათა მიერ დადგენილი კრებების მიერ დადგენილი რაღაცა კანონები და გადაიხარნენ, იმიტომ რომ ძალიან დიდი საცდური იყო მართლაც, აი იმდენად ისეთი მომხიბვლელი ის იყო, რა ქვია, სწავლება ესა რომ დიდი საცდური იყო მათთვისაც და ბასილს ეს ადამიანები დევნიდნენ და იმპერატორიც მათ უჭერდა მხარს. და ნუ გაბრაზებულმა იმპერატორმა რომ ნახა რომ ეს ადამიანი ესეთი დამცველია ქრისტიანობისა და არ ეთანხმება მას, შეუთვალა ეს სიტყვები, რასაც თქვენ რომ გადაგასახლებს რაღაცას უკაცრიელ ადგილას და მთელ შენ ქონებას ჩამოგართმევ და ნუ რაღაც ესეთი მუქარა შეუთვალა და ბასილმა უპასუხა ესეთი რამ რომ რას ჩამომართმევ, რაც როდესაც არაფერი არ მაქვსო და სად უნდა გადამასახლო ისეთ ადგილას, სადაც ღმერთი არ იქნებაო. ასე რომ მიხვდა რომ ბასილს ვერაფრით ვერ მოუგებდა, ეხა თუ მოკლავდა რა ბასილისთვის მალე მივა ღმერთთან. ბასილისთვის ეს ამისთვის იყო მთელი მზადება, მთელი მისი ცხოვრება ამისთვის მზადება იყო რომ ღმერთთან მისულიყო და რა გზით მივიდოდა ეხა იმპერატორი სიკვდილით დაჟჯდა თუ თავისი ბუნებრივი სიკვდილით გარდაიცვლებოდა ბასილი ყველაფერი ამისთვის მზად იყო, რა თქმა უნდა და ამიტომაც პასუხობს ამ საოცარ სიტყვებს, რომ სად უნდა არც თანამდებობის დაკარგვის ეშინია ბასილს, არც ქონების, იმიტომ რომ ისედაც არ გააჩნია ქონება, ბერულად ცხოვრობს და მით უმეტეს არ ეშინია გადასახლების, იმიტომ რომ არ არსებობს ადგილი ისეთი, სადაც ღმერთი არ იქნება, ასე რომ ეს საოცარი სიტყვები ბასილმა ესე უპასუხა იმპერატორმა უკან დაიხია, იმიტომ რომ მართლაც მიხვდა რომ ჩვენ დავმარცხდითო, ხო? ჩვენ დავმარცხდითო ესეთი რამ ბრძანა იმპერატორმა და ეს პატივისცემა რაც თქვენ ბრძანეთ, მინდა კიდევ ერთხელ აღვნიშნო იმ სიუჟეტშიც იქნებაო თქვენ კი ბრძანეთ, მაგრამ განსაკუთრებული ნაპატიეთ უკაცრავად. ჰარავშას. ეს სიყვარული და პატივისცემა ბასილი დიდისა, იმიტომაც შემორჩა რომ კაბადოკია ძალიან ახლოს არის საქართველოსთან, ქართველური ტომები ცხოვრობდნენ, ერთ-ერთი ვერსიით ბასილი დიდიც ქართველია. ვერსიით, ოღონდ ეს არანაირ ურაპატრიოტიზმის იმას არ გვაძლევს ჩვენ, რომ ახლა რახან ქართველია, ამიტომ ქართველებს, არა, თუ ქართველია ნამდვილად გამიხარდება, მაგრამ შეიძლება არც იყოს ქართველი, მაგრამ ჩემთვის მაინც ბედნიერება, იმიტომ რომ ბასილი დიდი შრომები არსებობს, რომლებსაც შემიძლია გავეცნო და საღვთო ერია წეღან რასაც ვამბობდი რომ არსებობდა ერი იმას ნიშნავს რომ ჩვენ ყველანი საღვთო ერი ვართ ეხლა ბერძენი იქნება ადამიანი წარმოშობით თუ რუსი თუ თქვათ აფრიკელი მნიშვნელობა არ აქვს ყველანი ვინც ესე იგი ამ ღვთის ბეჭდით არის აღბეჭდული გულისხმობ ნათლისღებას და მირონცხებას რა თქმა უნდა საღვთო ერი ვართ ყველა მაგრამ მინდა ვთქვა რომ ეს განსაკუთრებული პატივისცემა ეთყობა მაინც შემორჩათ, იმიტომ რომ კაბადოკია ახლოს არის ბასილი დიდის ტროპარი, ესეთია ყოველსა ქვეყანასა განხდა ხმაშენი ესე და ერთი საოცარი რამ არსებობს სხვათა შორის ბატონ ანზორმა ერქომაიშვილმა და წიგნი გამოსცა ეხლა ჩემი ბაბუა არტემ ერქომაიშვილი და იხსენებს რაღაცა ამ არტემის ტრადიციებს, ძველ გურულ ტრადიციებს. როგორ იყო მეკვლეობა გურიაში. რომ მიდიოდნენ და კარზე აკაკუნებდნენ, იქედან ეკითხებოდნენ, ვინ ხარ? და ეუბნებოდნენ, რომ ბასილი ვარ, ღმერთმა გამომგზავნა და მომაქვს შენთან რაღაცა წყალობა და რომ შედიოდნენ ოჯახში, ბასილი დიდის ტროპარს გალობდნენ. ეს ისედაც ესე არის, რომ ამ დღეს მართლაც 14 იანვარს ძველით და ნუ 1 იანვარ, უпростоრად 1 იანვარს ძველით და ახლით 14 იანვარს ბასილი დიდის ხსენება აღესრულება და როდესაც მიდიოდნენ ერთმანეთს ულოცავდნენ ბასილი დიდის ტროპრით და ბასილი ვარო ეს ეუბნებოდნენ ეს არტემ ერქომაიშვილის მოყოლილია ბატონ ანზორს მოუთხო და ბატონ ანზორმა ეს დაწერა და ეს საოცარი ამბავი იმიტომ შემორჩა რომ ბასილი აი ესე მოიცავდა ფაქტიურად ის ეპარქია კაბადოკიისა ძალიან ახლოს არის დასავლეთ საქართველოსთან იცნობდნენ და ეს პატივისცემა და სიყვარული განსაკუთრებულად შემორჩათ მის მიმართ და ამას შეიძლება ისიც ემატებოდა რომ მართლაც ქართველი იყო თუმცა კი არ ვიცით ამის შესახებ გურიაშია მე მგონი სოფელი ხო მამაო რომელიც ბასილეთის სახელთან კავშირში ანუ ბასილეთი ხო დიახ ძალიან ბევრი რამ უკავშირდება ბასილას წვერებს ეს კი ხალხურია ყველაფერი გახალხურებულია მე და ნამდვილად შეიძლება მაგრამ ის შიჩილაკიც რო იდგმება თუ გინახავთ ზუსტად ესეთი ფორმის წვერი აქვს ბასილი დიცა ესე საკმაოდ გრძელი წვერი აქვს და ჭაღარა რაღაც ესეთი იმას ბასილას წვერებს ძალიან ბევრი რაღაცა ესეთი ხალხური ტრადიცია უკავშირდება იმიტომ რომ განსაკუთრებული სიყვარული და პატივისცემა ჰქონდათ ბასილი დიდისადმი და ეს რო ვკითხულობდი აი ეს ხელა გამახსენდა სრულად შემთხვევით ბატონი ანზორის ძალიან ისეთ დიდი სითფოთი დაწერილი წიგნია და აი ამ ტრადიციების შესახებ როდესაც უყვება არტემ ერქომაიშვილი ბატონ ანზორს ერთ-ერთი ეს ფაქტიც თვითონ რომ ესე ულოცავდნენ ბასილი ვარ ღმერთმა გამომგზავნა რაღაც სიხარული ნუ მიახლოებით შინაარსყვები როგორც ეუბნებოდნენ იქ ცოტა გალექსილია ეს ყველაფერი და შედიან და გალობენ
ყოველსა ქვეყანასა განხდა ხმა შენი. ყველა ოჯახში შევიდეს მამაკახაბერ ბასილი დიდის მადლი შესულიყოს ყველა ოჯახში. რომ შევიდეს ეს მადლი, გილოცავთ კიდევ ერთხელ თქვენ და მადლობა ასეთ საინტერესო საუბრისთვის. დეკანოზე კახაბერ გოგოტიშვილი საუბრობდა სტუდიაში.